მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ხაძე და ამ თემაში თამხელავინ ყაბამბოს, რომელიც 2021 წლის 28 აპრილს ვებგვერდმა თიაჯიმ გავრცელა სათაურით. ექსკლუზივი ერთოში ფილმების ონლაინ ყურება იგრძელება. სტატიის წაკითხვისთანავე საფუძველი ეჭვი გამიჩნდა იმისა, რომ აღნიშნული ინფორმაცია ყალბი იყო, ამიტომ ჯერ სტატიაში აღნიშნული დეტალებს დავაკვირდი, შემდგომ კი მისი გადამოწმება ატლანტური წყაროებით, თუმცა სტატიაში აღნიშნულია, რომ ერთ თვეში ფილმების ონლაინ ყურება იგრძელება. აგრეთვე მითითებულია, რომ არეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილებით იმისი და კინოსაიტებზე ფილმების ყურება ფასიანი ხდება. დავადგინოთ, რომ რამდენად შეესაბამება აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს. სტატიაზე დაკვირვებისას აღმოაჩინე, რომ მოცემული ინფორმაცია შეიცავს ყალბი ამბის ნიშნებს. კერძოდ, სათაურში აღნიშნულია სიტყვა ექსკლუზივი, რომელსაც მედია ხშირად იყენებს ყალბი სენსაციური ინფორმაციის სწრაფად გასავრცელებლად. ტექსტის შინაარსი არაერთგვაროვანია, რაც გამოიხატება იმაში, რომ პირველი და მეორე ცნობა ერთმანეთს ეწინააღმდეგება. სტატიაში არ არის მითითებული ავტორის ვინაობა, აგრეთვე მასში აბსტრაქტულად აღნიშნული იმ წყაროს შესახებ, რომელზე დაპლანებითაც თია ჯიმ აღნიშნული ინფორმაცია გავრცელა. მოკლევის შემდეგ თქინდება, რომ მოცემული სტატია ზუსტად იგივე ტექსტით გავრცელეს სხვა ინტერნეტ გვერდებაც, მაგრამ მათი სანდოობის ხარისხი არ არის მაღალი. აგრეთვე თარიღს თუ დავაკვირდებით, ნახავთ, რომ ამ გვერდებმა იგივე ინფორმაცია თიაჯის მიერ სიახლის გამოქვეყნებიდან 2 დღის შემდეგ გავრცელეს. ამიტომ უნდა ვივარაუდოთ, რომ მათ ეს ინფორმაცია სწორედ თიაჯისგან აიღეს. შესაბამისად, აღნიშნული გვერდები ინფორმაციის სისტორის დასტურად არ გამოგვადგება. ამის შემდეგ ინფორმაციის გადამოწმების მიზნით კომუნიკაციების კომისიას მიმართ, სადაც განიმარტეს, რომ მართალია კომუნიკაციების კომისია აქტიურად მუშაობს პროვაიდერ კომპანიებთან და ვებგვერდებთან, რათა მათ არალიცენზირებული კონტენტი საკუთარი ვებგვერდებიდან მოხსნან, მაგრამ მედია სივრცეში გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ფილმების ონლაინ ყურება იკრძალება ან ფასიანი ხდება, სიმართლეს არ შეესაბამება. აგრეთვე აღნიშნული ინფორმაციის სიყვება სადასტურებს ისიც, რომ დღეს ივნისის ბოლო დღეა, კინოსაიტებზე კი ფილმების ონლაინ ყურება კვლავ შესაძლებელია. აგრეთვე მისთვის არც რაიმე საფასურია გადასახდელი. საბოლოოდ დავადგინე, რომ აღნიშნული ამბავი მოგონილია.